მივლინებო თანხების არამიზნობრივ ხარჯვაზე საუბრობს. მისი თქმით, მივლინებების მთელი წლის ბიუჯეტი 5 თვეში ამოიწურა. ბასაძემ კონკრეტულ ფაქტებზე გაამახვილა ყურადღება, მათ შორის ერთი უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს ავთანდილ ბერიძეს ეხებოდა. Მისი სამივლინებო ბილეთი პოლონეთში დაჯდა ნაცვლად 1145-ისა, დაჯდა 3200-ი. რაც შეეხება მეორე საკითხს, გახლავთ საკითხს, ეს გახლავთ მივლინება, ეს გახლავთ უკავშირდება ბატონ ჯემალ ფუტკარაძეს, რომელიც ითხოვს ბილეთებს შორის ფასთა სხვაობის ანაზღაურებას იმ მოტივით, რომ ის აუცილებლად უნდა დასწრებოდა თბილისში გამართულ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ყრილობას. ნაციონალურმა მოძრაობამ აფხაზ-აკრებასთან კონსულტაციები დაასრულა. სერგო რატიანმა დღეს პარტიის გეგმებზე ისაუბრა და განაცხადა, რომ მთავარი მიზანი იძულებით გადა